Մենք նախ եւ առաջ ჩვენ ნამდვილად არ ველოდებოდით ჩვენი თანაქალაქელებისგან ასეთ ვანდალურ ფაქტს. Բավական իմացանք մեր քաղաք ტაძრიდან სრულად გატანილი იყო სომხური სამოციქულო ეკლესიის ხატები, მათ შორის მართლმადიდებული ხატებიც. თითქმის ყველა ხატი ურნასთან იყო დაღრილი. ჩვენ ხატები ისევ შევიტანეთ ტაძარში და მივმართეთ სამართალდამცავ ორგანოს, რათა გამოიძიონ აღნიშნული ვანდალური ფაქტი. ეს ძალიან სენსიტიური საკითხია და არ გვინდა ორ მოძმე ერს შორის ვინმემ შუღლი გააღვივოს. Ուզեցինք, որ ճիշտ լուծում գտնի այս ամենը, դիմեցինք պատգամ։